ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის სახელმწიფო მდივნის მოადგილეს ვენდი შერმანსა და საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრ დავით ზალკალიანს შორის სატელეფონო საუბრის შესახებ ინფორმაციას ავრცელებს. როგორც უწყების პრესპიკერის ნედ პრაისის განცხადებაშია ნათქვამი, სახელმწიფო მდივნის მოადგილემ კიდევ ერთხელ გამოხატა მყარი მხარდაჭერა საქართველოს დამოუკიდებლობის, სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ. მისი თქმით, შეერთებული შტატები გააგრძელებს მოწოდებას რუსეთისთვის გაიყვანოს ძალები ომამდელ პოზიციაზე და დაიცვას 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება. ხარებმა ხაზი გაუსვეს სუვერენული ქვეყნების უფლებას, თავად აირჩიონ საკუთარი უსაფრთხოების მექანიზმები, ასევე რუსეთის აგრესიის წინაშე საქართველოსა და უკრაინის მხარდაჭერის საჭიროებას. ასევე იმსჯელეს, თუ როგორ უნდა გაძლიერდეს მშვიდობა და უსაფრთხოება ევროპაში. Omicronit reinficirebis procentis sakmaod magali amis shesakheb daavadebata kontrolis tsentris khamzghanelma Amiran Gamqrelidzem ganatsxada. Sakartveloshi gasuli dghegamis ganmavlobashi koronavirusi kidev 3567 adamians daudasturda. 2105 covid inficirebuli ki gamojanmrtelda. Ბათუმში ჯავახიშვილის ქუჩაზე მცხოვრებლები ბინებს ტოვებენ. უკვდაცლილია ორი სადარბაზო, ისინი მერიას ქირით გადაჰყავს. Როგორც ადგილობრივები ამბობენ, შენობაში ბზარები პირველ სართულზე ერთ-ერთ ბინაში რამდენიმე დღის წინ შეამჩნიეს და მალევე მიმართეს შესაბამის სამსახურებს. ვარაუდობენ, რომ დაზიანებულია საყრდენი ბოძები. Корпуსი ძველია, ერთი სართულია დაშენებული და არის მიშენებებიც. მერიაში ამბობენ, რომ ექსპერტიზის პასუხს უახლოეს დღეებში ელოდებიან. სპეციალისტებმა უნდა დაადგინონ, არის თუ არა корпуსი ავარიული და რამდენად უსაფრთხოა იქ ცხოვრება. Ქუჩის ორი სადარბაზო გაიყვანეს უკვე. მოხდა გაყვანა ხალხის, ეხლა არის დანარჩენ ორ სადარბაზოზე საუბარი, ისინიც უნდა გავიდნენ და ეხლა ვართ ამ წუთას ისეთ მდგომარეობაში, ველოდებით ექსპერტის პასუხს, მაგრამ ექსპერტის პასუხი არ იქნება 15-20 დღე. და ამიტომ დღეს გადაწყვიტა ეხლა მუნიციპალიტეტმა, რომ ჩვენც გავიდეთ, უნდა ვნახოთ ბინები. Და ქირაობენ ჩვენთვის სახლს. ანუ მერია უზრუნველყოფს. კი ბატონო, ეხლა გადაწყდა რომ მერია უზრუნველყოფს. დაცლილია თითქმის ყველა აპირებს და. ზარი როდის გაჩნდა, როდის მიმოქცა? ზარი 3 დღეა. პოლიცია დგას 3 დღეა და ამოწმებდნენ თანდათან ყველა დღე იმათ. ამის სამუშაო მიმდინარეობდა და მაგის გამო. არ მიმდინარეობდა ამჟამად არა. მოშენებებია ისა ხო? ისე იყო ეს кайხანია, წინ მოაშენეს და ის შაშან დააშენეს თავს. რუსთავის მე-12 დაწესებულებაში სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის წინაშე მიხეილ სააკაშვილმა ჩვენება მისცა. საქმე გორის ჰოსპიტალიდან მის ეტაპირების მცდელობას უკავშირდება. გამოკითხვას ექს-პრეზიდენტის ადვოკატი წესრებოდა. შოთა თუთბერიძე სააკაშვილის პალატაში არსებული ვიდეო კამერის ჩანაწერების ამოღებას ითხოვს. გამოკითხვის პარალელურად რუსთავის ციხეში მივიდა სააკაშვილის პირადი ექიმი. ნიკოლოზ ყიფშიძის თქმით, თუ მიხეილ სააკაშვილი მისი განცხადების შესაბამისად ხვალ-კვლავ შიმშილობას დაიწყებს, მოვლენები ძალიან ცუდად განვითარდება. სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურში შემოვიდა მიხეილ სააკაშვილის ადვოკატის განცხადება, რომელიც შეეხება გორის სამხედრო ჰოსპიტალში განვითარებულ მოვლენებს და ამ ფაქტთან დაკავშირებით უნდა მოხდეს მისი დამატება. ამ ეპიზოდზე მიხეილ სააკაშვილი გამოიკითხება და კიდე ყველა შემხედრობაში ყოფი ყველაფერი გამოიკითხება. კონკრეტულ სახელებს დაგვარებს, ვერ დავასახელებ და ვინც იქნება საჭირო ყველაფერი გამოიკითხება აბსოლუტურად. ყველარი ულტიმატუმის და გამოთავების გამოცხადების დღე და კონდა მე молодინი რომ შემიშვებდნენ, მაგრამ დაშვება არა. რა გიქნეს ბატონო ნიკო? არაფერს დაშვება არა გაქვთო. აი რა სიგნალებიდან არგუმენტი რა არის? არგუმენტს აქ არის დაშვება. არგუმენტს არ გეუბნებიან არა. მესამე სექტორი პრეზიდენტ სახელმწიფო ინსპექტორის აპარატის გაუქმების საკანონმდებლო ცვლილებაზე ვეტოს დადებისკენ მოუწოდებს. არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი საალომე ზურაბიშვილს მიმართავს გამოიყენოს მის ხელთ არსებული კონსტიტუციური უფლებამოსილება და შესაბამის საკანონმდებლო ცვლილებებს ვეტო დაადოს, ხოლო საკანონმდებლო ცვლილების კანონპროექტი მოტივირებული შენიშვნებით პარლამენტს დაუბრუნოს. განცხადებას ხელს 16 არასამთავრობო ორგანიზაცია აწერს. მე მიმაჩნია, რომ ეს იქნებოდა ძალიან სწორი ნაბიჯი საქართველოს პრეზიდენტის მხრიდან და იმედი მაქვს, რომ ის ამზომას აუცილებლად მიმართავს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქალბატონმა სალომე ზურაბიშვილმა გამოიყენოს მის მიერ მის ხელში არსებული ბარკეტი და დაადოს ვეტო ამ კანონპროექტს. მე მესმის, რომ შეიძლება საზოგადოება ფიქრობს, რომ ამ ვეტოს გადალახვა ადვილად შესაძლებელია, მაგრამ მან უნდა გამოიყენოს ის ბერკეტი, რომელიც გააჩნია როგორც საქართველოს პრეზიდენტს
და შესაბამისად დააყოვნოს და საერთაშორისო საზოგადოებას აჩვენოს, რომ ამ ახალი კანონპროექტის მიღება ეს არის პრაქტიკულად კიდევ ერთი სახელმწიფო ინსტიტუტის ჩამოშლა გაუქმება და დემოკრატიისთვის ძირგამომთხრელი საქმიანობა, როგორც ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომ შეაფასა. თუ ეს ბერკეტი არ გამოიყენა ფალატონმა სალამაზურაბიშვილმა, ნუ მაშინ გამოდის, რომ ის არაჯეროვნად, არასრულფასოვნად ასრულებს, არ ვერბედავს თავისი მოვალეობის შესრულებას. ეს არის პოლიტიკური განაცხადი ქვეყნის წინაშე, საზოგადოების წინაშე და ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების წინაშე. ეს არის პოლიტიკური პროცესის შემქმნელი და ეს მარტო იმით არ შემოისაზრება, რომ აი დაძლია ქართულ მოცნებამ და ამით მორჩება პროცესი. ეს არის პოლიტიკური პროცესის მაჩვენებელი, ეს არის პრეზიდენტის პრინციპული პოზიციის მაჩვენებელი და იმედი მაქვს, რომ ის გამოიყენებს ამერიკას. მნიშვნელოვანი არის ის განცხადება, რაც ამერიკის საელჩომ გამოაქვეყნა. და კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ ქართული ოცნება არ ასრულებს არც ერთი შეთანხმებით დადებულ პირობას, რომ გაატარებს სასამართლო რეფორმას, რომ დემოკრატიის კუთხით გადადგამს რაღაც ქმედით ნაბიჯებს, ეს ყველაფერი და სახელმწიფო ინსპექტორის ამბავმა ეს ყველაფერი გამოაჩინა. პრეტენზიები გამოითქმოდა უპირატესად ორი საკითხის ირგვლივ, ეს გახლავთ, პროცედურულად დაჩქარებულ ტემპში განხილვა და მეორე საკითხი იყო აპარატის თანამშრომლების განთავისუფლებასთან დაკავშირებით. ეს მეორე საკითხი გადაიჭრა, როგორც მოგეხსენება, და ჩვენ კომიტეტს ჰქონდა სწორედ ამასთან დაკავშირებით რეკომენდაციები თავისუფლ და სწორად წარიმართა დისკუსიები, რაც შეეხება დაჩქარებულ განხილვას. მე არ მგონია, რომ პროცედურულად დაჩქარება რამენაირად ავნო თვითონ დისკუსიების სიღრმეს. შესაბამისად, დისკუსიები, ფიქრობ, რომ ამ განხილვების პროცესში საკმაოდ აქტიური იყო, საკმაოდ სრულფასოვანი იყო, უფრო სწორად სრულფასოვანი იყო და აქედან გამომდინარე, მე მგონია, რომ ვეტოს გამოყენების მიზეზი ამ კონკრეტულ შემთხვევაში არ არსებობს. ამ პროცესის მიმართ ჩვენ ძალიან ბევრი მითი და სპეკულაცია მოვისმინეთ და არც ერთი არგუმენტი, თუ რატომ არ უნდა მოხდარიყო ინსტიტუციური გაძლიერება და ფუნქციების გადანაწილება ორ დამოუკიდებელ უწყებაზე, რაც შეეხება ვეტოს საკითხს, შესაბამისად ჩვენთვის ბუნდოვანია, რა შეიძლება ჩაიწეროს მოტივირებულ შენიშვნებში, ვინაიდან მაშინ ამ შემთხვევაში უნდა იყოს ის, რომ ის ევროპული სტანდარტი არის მიუღებელი და ასევე ის, რომ ევროპის არც ერთ ქვეყანაში არ ფუნქციონირებს ის მოდელი, უნდა იყოს საქართველოში მისაღები. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა შემოვიფარგლოს სწორედ რეზონული არგუმენტების ირგვლივ და ევროპული სტანდარტის შესაბამისად. კომუნალური სახელების ცვლილებაზე პროკურატურაში ლეიბორისტულმა პარტიამ სარჩელი შეიტანა. ისინი გამოძიების დაწყებას ითხოვენ. საუბარი ახალი წლის პერიოდში მოსახლეობის ნაწილისთვის ორჯერ გაგზავნილ საგადასახადო ქვითარზე. შეგახსენებთ, რომ აღნიშნულთან დაკავშირებით კომუნალურ კომპანიებში განმარტება უკვე გაკეთდა, სადაც აღნიშნეს, რომ 2022 წლის იანვრიდან თბილისში მრიცხვალთა წაკითხვის ერთიანი სისტემა ამოქმედდება. ანუ აბონენტები კომუნალური მომსახურების ქვითარს უკვე ყოველი მომდევნოთვის პირველ რიცხვებში მიიღებენ. ახალ სისტემაზე გადასვლა კომპანიებს ავალდებულებს დახურონ თვერის გამოც ქვითრები ორჯერ გაიგზავნა. საახალწლოდ მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს მიუვიდა ფაქტობრივად გაორმაგებული ტარიფები ელექტროენერგიაზე და წყალზე და იყო შემთხვევები, როდესაც თვეში ორჯერ და სამჯერაც მიუვიდათ ქვითარი გადასახდელი. მიმართავთ ახლა პროკურატურას, რომ თუკი ჩვენ შეგვრჩენია ოდნავი სახელმწიფოებრიობის განცდა, დაუყოვნებლივად დაიწყოს ამ საქმის გამოძიება. ყაზახეთში მასობრივი ანტისახელისუფლებო აქციები გრძელდება. საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების და პრეზიდენტის მხრიდან რიგი დათმობების მიუხედავად, დემონსტრაციები არ წყდება. განსაკუთრებით რთული ვითარებაა მსხვილ ქალაქებში, სადაც მომიტინგეები ადმინისტრაციული შენობების შტურმით აღებას ცდილობენ. დემონსტრანტებმა უკვე დაიკავეს სიდიდით მეორე ქალაქის, ალმაათის საოლქო ადმინისტრაცია. ასევე შეიჭრნენ ამავე ქალაქის აეროპორტშიც. არიან დაშავებულები და გარდაცვლილები. ხევადი გაზის ფასის შემცირების შემდეგ აქციის მონაწილეები ახლა პოლიტიკურ მოთხოვნებს აყენებენ. ისინი ხელისუფლების მთლიანად შეცვლას და ვადამდელი არჩევნების ჩატარებას მოითხოვენ. ყაზახეთი მსოფლიო მედიისა და საერთაშორისო საზოგადოების ყურადღების ცენტრში მოექცა. აქტივისტებს სიმშვიდისკენ და დიალოგისკენ მოუწოდებს ეუთოს თავმჯდომარე. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო კი პროტესტის მონაწილეების ზოგიერთ მოთხოვნას კანონიერს უწოდებს და მხარეებს პრობლემების მშვიდობიანი გადაწყვეტისკენ მოუწოდებს. საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების მიზანია შესაბამისი საზოგადოებრივი წესრიგის უზრუნველყოფა, ასევე მოქალაქეების უფლებების და თავისუფლებების დაცვა. მიღებულია დროებითი შეზღუდვების ზომები. თხოვთ მოქალაქეებს ყურადღებით მოეკიდონ დაწესებულ შეზღუდვებს. ეს უსაფრთხოების უზრუნველყოფისთვის კეთდება.
დღის ბოლოს დემონსტრანტების ერთ-ერთი მოთხოვნა შესრულდა. მოქმედმა პრეზიდენტმა ყასიმ ჟომარ თოყავმა ყოფილი პრეზიდენტის ნუშულთან ნაზარბაევის უშიშრობის საბჭოს თავმჯდომარის თანამდებობიდან წასვლის შესახებ გამოაცხადა. უშიშრობის საბჭოს თავმჯდომარეობა ნუშულთან ნაზარბაევის ერთ-ერთი უმაღლესი სტატუსი იყო, რომელიც მან 2019 წელს პრეზიდენტის პოსტიდან გადადგომის შემდეგ შეინარჩუნა. ნაზარბაევი, რომელიც ქვეყნის პრეზიდენტის თანამდებობას 30 წლის განმავლობაში იკავებდა, ასევე არის მართველი პარტიის თავმჯდომარე და აქვს ერის მამის საპატიო ტიტული. Тоқаев демонстрантებს უახლოეს მომავალში ყაზახეთის პოლიტიკური ტრანსფორმაციის გეგმის წარდგენას დაპირდა და აღნიშნა, რომ სამართალდამღვრობის წინააღმდეგ მკაცრად იმოქმედებს. პრეზიდენტის მონაცემებით, არეულობის შედეგად ძალოვანებს შორის არის მსხვერპლი. Როგორც სახელმწიფოს მეთაური და დღეიდან უშიშროების საბჭოს თავმჯდომარე, მე ვიმოქმედებ მაქსიმალურად მკაცრად. ეს არის ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოების საკითხი, რომლებიც მომმართავენ მრავალრიცხოვანი თხოვნით, რომ მათი და მათი ოჯახის სიცოცხლე დავიცვა. ასევე ეს არის ჩვენი სახელმწიფო უსაფრთხოების საკითხიც. დარწმუნებული ვარ, ხალხი მხარს დამიჭერს, რაც არ უნდა მოხდეს. მე ვიქნები დედაქალაქში. ეს არის ჩემი კონსტიტუციური მოვალეობა. ვიყო ხალხთან ერთად. ჩვენ გადავლახავთ ამ შავ ზოლს ყაზახეთის ისტორიაში და უფრო გავძლიერდებით. უახლოეს მომავალში მე გამოვალ ყაზახეთის პოლიტიკური ტრანსფორმაციის ახალი წინადადებებით. მე ვრჩები თანმიმდევრული რეფორმების უცვლელ პოზიციაზე. 2019 წლის ბოლოს ნაზარბაევის წასვლის შემდეგ პრეზიდენტის თანამდებობა მისი გარემოცვის წევრმა, სენატის მაშინდელმა სპიკერმა თოყაევმა დაიკავა, რომლის ერთ-ერთი პირველი გადაწყვეტილება დედაქალაქისთვის ნურსულთანის სახელის დარქმევა გახდა. ექსპერტები მიიჩნევენ, რომ ახალი პრეზიდენტის მიერ ძირეული რეფორმების არ გატარება მოსახლეობის უკმაყოფილების მიზეზი გახდა. მასობრივი ანტისახელისუფლებო გამოსვლებისკენ მოქალაქეებს კი პანდემიის შედეგად ეკონომიკურმა პრობლემებმა და გაზრდილმა ფასებმა უბიძგა. ვაშინგტონი ყაზახეთში განვითარებულ მოვლენებთან კავშირს კატეგორიულად უარყოფს. ამის შესახებ თეთრი სახლის პრეს მდივანმა განაცხადა: ჩვენ გვესმის რუსული მხარის უსაფუძვლო განცხადებები, რომ ამ ყველაფრის უკან შეერთებული შტატები დგას, რაც ტრადიციული დეზინფორმაციის ნაწილია. ყურადღებით ვადევნებთ თვალს ყაზახეთში მიმდინარე პროცესებს და მოვუწოდებთ აქციის მონაწილეებს პოზიციის შვიდობიანად გამოხატვისკენ, ხელისუფლებას კი მაქსიმალური თავშეკავებისკენ, აღნიშნა ჯენ ფსაკი. ყაზახეთის ყოფილ პრეზიდენტს ნურსულთან ნაზარბაევს უშიშრობის საბჭოს თავმჯდომარის თანამდებობაზე მოქმედი პრეზიდენტის შეცვლის. ამის შესახებ პრეზიდენტმა ყასიმ ჯომარტ თოყაევმა ტელე მიმართვისას განაცხადა: უშიშრობის საბჭოს თავმჯდომარეობა ნურსულთან ნაზარბაევის ერთ-ერთი უმაღლესი თანამდებობა იყო, რომელიც მან 2019 წელს პრეზიდენტის პოსტიდან გადადგომის შემდეგ შეინარჩუნა. ის ასევე იკავებს მმართველი პარტიის თავმჯდომარის თანამდებობას და აქვს ერის მამის საპატიო ტიტული. ნურსულთან ნაზარბაევი ყაზახეთის პრეზიდენტის თანამდებობას 30 წლის განმავლობაში იკავებდა. ასევე 1984 წლიდან ქვეყნის სათავეში საბჭოთა კავშირის მმართველობის დროს იყო. პრეზიდენტმა ყასიმ ჟომარტ თოყაევმა ტელემიმართვისას განაცხადა, რომ რაც არ უნდა მოხდეს, ყაზახეთის დედაქალაქის დატოვებას არ აპირებს. მისი თქმით, უახლოეს მომავალში ის დემონსტრანტებს შეთავაზებების ახალ პაკეტს წარუდგენს. ამასთან, პრეზიდენტის ინფორმაციით, არეულობის დროს ქვეყანაში მოკლული არიან სამართალდამცავები, როგორც თოყაევმა აღნიშნა. ხელისუფლება სამართალდამღვრობის წინააღმდეგ მაქსიმალურად მკაცრად იმოქმედებს. Როგორც სახელმწიფოს მეთაური და დღეიდან უშიშროების საბჭოს თავმჯდომარე, მე ვიმოქმედებ მაქსიმალურად მკაცრად. ეს არის ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოების საკითხი, რომლებიც მომმართავენ მრავალრიცხოვანი თხოვნით, რომ მათი და მათი ოჯახის სიცოცხლე დავიცვა. ასევე ეს არის ჩვენი სახელმწიფო უსაფრთხოების საკითხიც. დარწმუნებული ვარ, ხალხი მხარს დამიჭერს, რაც არ უნდა მოხდეს. მე ვიქნები დედაქალაქში. ეს არის ჩემი კონსტიტუციური მოვალეობა. ვიყო ხალხთან ერთად. ჩვენ გადავლახავთ ამ შავ ზოლს ყაზახეთის ისტორიაში და უფრო გავძლიერდებით. უახლოეს მომავალში მე გამოვალ ყაზახეთის პოლიტიკური ტრანსფორმაციის ახალი წინადადებებით. მე ვრჩები თანმიმდევრული რეფორმების უცვლელ პოზიციაზე. ჯოზეფ ბორელის ვიზიტი უკრაინაში გრძელდება. რუსეთმა სიტუაცია უნდა განმუხტოს და მინსკის შეთანხმებები შეასრულოს. ამის შესახებ უკრაინაში ვიზიტით მყოფმა ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა ჯოზეფ ბორელმა განაცხადა: ჩვენ აქ იმისთვის ვართ, რომ კიდევ ერთხელ დავადასტუროთ ევროკავშირის სრული მხარდაჭერა უკრაინის დამოუკიდებლობის, სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობისადმი. ნებისმიერ შემდგომ სამხედრო აგრესიას სათანადო შედეგები მოჰყვება. რუსეთმა სიტუაცია უნდა განმუხტოს და მინსკის შეთანხმებები შეასრულოს, აღნიშნა ბორელმა. ფილადელფიაში ხანძარმა 13 ადამიანი იმსხვერპლა. ცეცხლი გამთენიისას სამსართულიან სახლს გაუჩნდა და შენობის დიდი ნაწილი გაანადგურა. დაღუპულთა შორის 7 ბავშვია. არიან დაშავებულებიც. ხანძრის გაჩენის მიზეზი ამ დრომდე უცნობია.